Premier Ministris Amerikuli voyaji da spets reisi sakhmtsipos kharjebit mtavrobis metavris kerzo vizits Amerikes shertebul shtatebshi sazogadoebis protesti moqva. Gundovania mtavrobis administratsiis ganmartebats romelmats jer charteruli reisi Amerikes shertebul shtatebamde daadastura shemdeki pozitsia shetsvala da ganatskhada rom spets reisi dgharibashulma mkholod Evropamde isargebla. Opozitsia moitkhos mtavrobis metaurma tanamdeboba datovos da gharibashul sakhmtsipos byudzhetis piradi miznebit gamoqenebashi adanasha უფრო კონკრეტულად რას ამბობენ ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ნინო ბალანჩივაძე გაგვაცნობს ახლა პირდაპირ ეთერში გისმენთ ნინო ნათია რომ ვიყვეთ ქრონოლოგიურად მთავრობის მეთაურის არდადეგებს ამერიკაში მოყვა საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის მხრიდან ბუნდოვანი განმარტებები 7 სექტემბერს გავრცელდა პირველი განცხადება საქართველოს მთავრობის სტრატეგიული კომუნიკაციების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ნინო გიორგობიანმა გავრცელა განცხადება რომ ჩარტერული რეისი წავიდა ამერიკის შეერთებულ შტატებში ირაკლი ღარიბაშვილი თავის შვილთან ერთად თუმცა ამ შემთხვევაში ბიუჯეტიდან არ გახარჯულა თანხები ამის შემდგომ კი როცა ამ განცხადებასაც მოხვა ცხადია პროტესტი და ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი თანხებთან დაკავშირებით ამის შემდგომ უკვე გავრცელდა მეორე განცხადება სადაც განცხადებაში ნათქვამი იყო ის რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში უფრო სწორედ ევროპაში მოხდა ჩარტერით გამგზავრება თუმცა ამის შემდგომ უკვე ევროპიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში რეგულარული რეისით გაფრინდა იაკი ღარიბაშვილი თავის შვილთან ერთად ამ ყველა კითხვის ნიშანს კი შეიძლება ითქვას რომ წერტილი დაუსვა გუშინ ნოდარ მელაძის შაბათში გასულმა სიუჟეტმა სადაც ტევე პირველის ეთერში გასული სიუჟეტიდან საზოგადოებამ გაიგო დეტალები და მთავარი კითხვის ნიშნები უკვე აღარჩება ამ თემასთან დაკავშირებით კერძოდ ის რომ თამაზ გაიაშვილი ჯორჯიან იარვეისის დამფუძნებელი პირდაპირ ადასტურებს ინტერვიუში იმას რომ ეს იყო სამთავრობო თვითფრინავი რითაც ისარგებლა ირაკლი ღარიბაშვილმა საკუთარ ოჯახთან ერთად და შეკვეთა თვითფრინავთან დაკავშირებით ებით სახელმწიფო დაცვის სამსახურის ხელმძღვანელმა ანზორ ჩუბინიძემ მისცა ეს არის პირდაპირი მტკიცებულება იმისა რომ ირაკლი ღარიბაშვილმა საკუთარ შვილთან ერთად და ოჯახთან ერთად ისარგებლა სამთავრობო თვითფრინავით და ბიუჯეტიდან მოხდა თანხების გახარჯვა ყოველივე აქედან გამომდინარე კი ხელისუფლების ოპონენტები საუბრობენ იმაზე რომ სისხლის სამართლის დანაშაული ჩაიდინა პრემიერმა ირაკლი ღარიბაშვილმა და ახლა რომ ქვეყანაში იყოს დამოუკიდებელი საგამოძიებო უწყებები დამოუკიდებელი იყოს პროკურატურა ამ საკითხთან დაკავშირებით დაიწყებოდა გამოძიება და მათ შორის ლელო საქართველოსთვის ინიციატივა არის ის რომ იმპიჩმენტის პროცედურა დაიწყოს საკანონმდებლო ორგანოში პარტია ლელო მიმართავს ყველა ოპოზიციურ პარტიას რომ აერთიანები იყვნენ ახლა ამ პროცესში თავდაპირველად კი იმისათვის რომ საკითხი ზოგადად დადგეს დღის წესრიგში საპარლამენტო ორგანოში ამისათვის საჭირო არის 50 დეპუტატის ხმა საინტერესოა შეგროვდება თუ არა და გამოიჩენს თუ არა ოპოზიცია ერთსულოვნებას ამ საკითხში ამის შემდეგ კომკი იმპიჩმენტის პროცედურის მიყვანა საბოლოოდ ანუ იმპიჩმენტის აღსრულებას უკვე დეპუტატთა 100 ხმა ჭირდება საინტერესოა როგორ გაგრძელდება პროცესები საკანონმდებლო ორგანოში ალბათ დეტალებს უკვე მომდევნო სასესიო კვირიდან გავიგებთ ეს არის პირდაპირ სისხლის სამართლის სავარაუდო დანაშაული აქ საქმე გვაქვს ჩვენ სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებასთან და როდესაც გუშინ ეს გადაცემა გადიოდა ეთერში რომელიც სავსეა მტკიცებულებებით პირდაპირ მტკიცებულებებით აღიარით ჩვენებებით პირველ წყაროდან რომელმაც დაუშვათ ფენა განახორციელა და ასე შემდგომ უნდა დაწყებულიყო გამოძიება და საქართველოს გენერალურ პროკურატურაში უკვე დაწყებული უნდა იყოს გამოძიება, უნდა იყოს გავრცელებული ინფორმაცია გამოძიების დაწყების შესახებ და მიმდინარეობს შესაბამისი პროცედურები. მაგრამ ჩვენ კარგად ვიცით და ლელომ კარგად იცის ამის შესახებ, რომ პროკურატურა მსგავს შემთხვევაში არათუ გამოძიებას არ იწყებს, საერთოდ არანაირ ქმედებებს არ ახორციელებს, ლელომ მიიღო გადაწყვეტილება დაიწყოს იმპიჩმენტის პროცედურები პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილის სავარაუდო დანაშაულის ჩადენასთან დაკავშირებით. აღნიშნულ სიტუაციებს საქართველოს კონსტიტუციის 52 მუხლი გაღწნილობის პიკი. აი ესე შეიძლება უწოდოთ იმ ჩარტერების სკანდალს, რომელიც ჩვენ ვიხილეთ. პრემიერ-მინისტრი, რომელსაც არსალია შოვისთვის, არსარია გურიაში სტიკი დაზარებული ადამიანებისთვის. პირდაპირ საბოტაჟი არის ევროკავშირის ინტეგრაციის პროცესთან. თავისი პირადი მიზნებისთვის იყენებს სახელმწიფო ხარჯებს 15 სექტემბერი მოდის სკოლაში რამდენი ბავშვი მივა დახეული ფეხსაცმლით რამდენ ადამიანი ბავშვს არ ეკნება ტანსაცმელი ან ციგნები ნაყიდი იმისთვის რომ სკოლაში მივიდეს პრემიერ-მინისტრის შვილისთვის თურმე ჩარტერული რეისები არის ხელმისაწვდომი მიმართავ ღარიბაშვილს ინამუსე და წადი ინამუსე და წადი გეყო რა ძარცო ეს ქვეყანა ღარიბაშვილი არის სისხლის სამართლის დამნაშავე ადამიანი, რომელიც არღვევს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსს და
ნებისმიერ ნორმალურ ვითარებაში პრემიერ-მინისტრი ეხლა უკვე იქნებოდა გადამდგარი და დამოუკიდებელი პროკურატურის პირობებში იქნებოდა დაწყებული გამოძიება. წარმოიდგინეთ, რომ კრიტიკული მედია საშუალების დირექტორი ციხეში იჯდა იმის გამო, თუ რატომ იყენებდა თავისი კომპანიის მანქანას გადაადგილებისთვის და ამ დროს საქართველოს პრემიერ-მინისტრი თავისი შვილის უნივერსიტეტში წასაყვანად ხარჯავს სახელმწიფო სახსრებს, იყენებს სახელმწიფო რესურსს. ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში მათ შორის მთავარი არხი აქტიურად იყვებოდათ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ გამოიყენა სამთავრობო თვითმფრინავი ირაკლი ღარიბაშვილმა თავისი პირადი მიზნებისთვის და როგორ წაიყვანა ამ თვითმფრინავით შვილი ამერიკის შეერთებულ შტატებში სასწავლებლად. ფაქტი არის ერთი, ხელისუფლების ოპონენტები ღიად საუბრობენ იმაზე, რომ ირღვევა კონსტიტუციის 52 მუხლი, სადაც ხაზგასმით წერია, რომ თუ სავარაუდო დანაშაულს აქვს ადგილი, ამ შემთხვევაში შესაძლოა, რომ დაიწყოს იმპიჩმენტის პროცედურა. ახლა უკვე საინტერესოა, როგორ განვითარდება ეს პროცესები მათ შორის საკანონმდებლო ორგანოში. ჯერჯერობით მართველი გუნდიდან კომენტარი ამ სკანდალურ ინფორმაციასთან დაკავშირებით არავის გაუკეთებია და ასევე საინტერესოა, რა პოზიცია ექნება მთავრობის ადმინისტრაციას და ირაკლი ღარიბაშვილს, თუმცა ამ დრომდე მთავრობის ადმინისტრაცია დუმს.